ჩვენები ჩაბარებულია ყველა ერთი არა აქეთ და დაგვიანება იმან გამოიწვია რომ ჩვენ ბოლო გაგზავნა უკრაინაში აი რამოდენიმე ერთი კვირის უკანაც გავუშვით და მთლიანობაში ეს ახლა უკვე მოგვარებულია და ამ დღეებში ჩაბარდება. ახალი ხელია ეს სუბსიდირება, შარშან 26 დეკემბრიდან იყო, წელს 6 დეკემბრიდან და ვეჩვევით რა, ვსაუბრობთ. ექსპორტირები მოიწვიეთ იმისათვის, რომ დეტალებში გავირკვიოთ, რატო ჭიანურდება დეკლარაციების ფერმერებზე გაცემა. არის ძალიან ტევადი დოკუმენტაცია, თითოეულ ფერმერს, თითოეულ ექსპორტიორს დაახლოებით 200-300 ფერმერიდან აქვს შესყიდული ეს პროდუქცია და შესაბამისად ამ შესყიდვის აქტების დარეესტრება, დეკლარაციებთან ბალანსში მოყვანა საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს და ამიტომ ამას მიზეზობენ ძირითადში, აი დროში, ამიტომ იწელება ეს სიტუაცია.